Ravi sad ar davdi var. Წიგნის შოვნას ჟაობდა უფრო ის უნდა იპოვო ვინც ამ წიგს ეძებს. Ძალიან ცოტა ისეთ წიგნი რომელსაც არ ეძებს სადღაც ის ხალხი უნდა იპოვო ვინც ამ კონკრეტულ წიგს ეძებს, ამ წიგნებს ეძებენ ხო? Შეიძლება მაგსულაზურ საქმეს უწეს კომუნისტებმა. Ზოგს უყვარს რომ ესე დაიჭიროს ხელშიც, რომ იგრძნოს ეს თავის სულით, ხო, სულით. ეს არ უნდა გეძოს გამომცემლობაში. მე ვარ ჰამის სადიკოვი. გეოგრაფიის მასწავლებელი ვარ. ბუნდისტობა ჩემთვის არის, ну, უფრო ცხოვრების სტილი, ну, სტუდენტობის დროიდან დავიწყე. და ესე ვაგრძელებ. 7 წელია. ესე ბუკინისტობ. სტუდენტი ვიყავი, რომ დავიწყებ, მაშინ არ მქონდა სამსახური. ბუკინისტებზე ჩანაწერებს დაწერილობდა. ვიფიქრე თუ არ გამოვიცდი ვერ დავწერ, ხო რაღაც უნდა განიცადო, რაღაც უნდა პროცესში უნდა იყო. Здорово, мафия. Здорово. ხარ. მარჯანიშვილი იყო ის ერთ-ერთი ის ბუკინისტურის ადგილი იყო, მეტროსთან გამოდი იყო მარჯვი. Რამდენი ცალია? 1 2 3 4. ეს კიდე ხო არ გაქვთ? მათთან დავიწყე პირველად ის ცოტნე და გოგა ისინი იყვნენ ჩემი პირველი ისე ვთქვათ ამ სფეროში მათი მოწაფე ისე ვთქვათ ეს მარიოტა ეს მინდა ის მოუწევდა თავიდან სტაჟიორი რო ვიყავი ესე არც უყურებდა ესე თითებს რა თითოს და თითებზე თვალები აქვს თითქოს და ეს რაღაც უცებ და ამოიღებდა აბანტორი რაღაც ისე ძალიან მომწონდა და ხო მეთქი მეც უნდა გავიწაფო ოს დერვიში ეს ვისია ლექსები არ იყოს რა არა რატოა ესეთი ახალი და გახოდნე ხედა ეგ მაღაზიაშიც იქნება მე მინდა მოწურული 2018 იყო თუ 17 მახსოვს რაღაც აიგრძალა ქუჩაში ვაჭრობა და სულ მათთან დავდიოდი და მინდოდა რომ რაღაც დახურვას აპირებდნენ რაღაც სხვაგან გადავიდნენ და ისე ვერ მუშავდნენ და მითხრა რომ ესე თუ გაგრძელდა გავჩერდებით ახეთ რა აწერია მარიოტა საბას განმარტებით ცისიმ კალს ეწოდება რომელზეც ბუნიობისას დღე გამსწორებისას ვალს მზე ვიფიქრე ამათვის ერთი ვის გავაკეთო რაღაც ჯერ ჯგუფი იყო ნუ მაგ ციგნებს ხიდვა გაგიტვა რაღაც რა ციგნი წავიკითხე ესეც ცნობილი ჯგუფია რაღაც ბევრი ის წევრი ყავს და იქ დავპოსტე რაღაცები აი აქ არის ბუკინისტური კაფე. ასევე მოხუცი ბუკინისტის სახლი ქვია. ხო და ვიფიქრე რომ არ შეჩერდეთ ამათი საქმიანობა და მეთქი პოსტი მქონდა რომ მოდი წავიდეთ რაღაც თითოეულ ერთი წიგნი ვიყიდოთ რომ შეეძლო ხო ამ საქმიანობის გაგრძელება. ვისაც ვიცნობდი ძველი ბუკინისტებისგან იყო თენგო პაპა ერთ-ერთი. მერე ცალკე გვერდი შექმნი ამათვის, ხო და რაღაც ესე პროცესში აღმოჩნდი. მე სანამ სწავლა დაიწყებოდა უკვე ნუ ქირით გადავედი თბილისში. აქ რაღაც ტომები შეიძლება ნახო. ამის მეორე ხო არ გაქვს. ახალი მოტონელი არის და ბერძნებდი ციგნებს, ფოტოებს ვიღებდი და ესე მოდიოდა და მიქონა. ციგნებს ჩუქნიდნენ. ხო, კი არ მინდო, მაგრამ მაინც ხო ჩუქნიდნენ ხოლმე რაღაც თუ მომეწონებოდა რაღაც რომ ავიღებდი შენი იყოს. Tango papa როგორა? კარგად ბიჭო, არა უშენს თუ. დადის რა ხადუკით რა. ცოტა უჭირს, მაგრამ აზროვნება მაი მენაძმო. აზროვნება ხუთიანი რა. ხო გახსოვს პირველად ვის Facebook-ით რომ პოსტავდი იქ. წეგთა რომ ვიყავთ გოგა. მეორეული წიგნები რომ მეორე. Магистратура მომიწყებოდა, ну, სადღაც ოქტომბერში დაიწყო მანამდე, ხო, ყოველდღე დავდიოდი ამათთან, მე რუსთაველზე თავზე გადმოვიდნენ, ეგენი ძეგლთან იდგნენ და ხო, გამიხარდნენ. სანამ ლექსია დაიწყებოდა, მოვდიოდი ხოლმე თქვენთან. სულ ყოველდღე თქვენთან ვიყავი, ხო. მანქანაში ვინახავდით ხოლმე წიგნების შესანახიც კი არა გქონდა იქ. ჯერ ვატარებდით, მე მანქანაში ვინახავდით, აუ ძაუნწვალობდით რა და მაგ სფეროს ასე ვთქვათ შენკურირებდი Facebook-ის იმას ონლაინ გაყიდვებს ეს ასე ქვია ხო და რა ბაზა ჩვენ მქონდა და ფასები რაღაცა ვარეგულირებდით და ხო ნუ კაი კომპანია იყო და არის დღესაც ძალიან მაგარი რაღაცები დავამატე ხო კარგია კაი 500-იანი და 200-იანი ტირაჟები და ეგეთი რაღაცა მართლა ძალიან კაი ეს მამოჩემი წერალი თენგიზ თაქთაქიშვილი არის. აქ ქონდა წიგნების მაღაზია. დიდი ხანი და პირველი წიგნი თავის დაწერილი თუ გახსოვთ ეს 90 წელით 11 რო ყველა უმუშევარი, ომი, შიმშილი და რა ვიცი უბედურება და თავის დაწერილი წიგნი გამოიტანა კაცმა დადო გაშალა და დაიწყო ამით ოჯახის ჩენა რა. ეს რამდენი ტომეულია? 10 ახსოვს მეორეა ხო? არა. 10 არა მგონია. მე-4 ტომი მომაწოდე. და მე ვიღაცამ უთხრა რომ ხო არ ჩაიბარებთო წიგნებს რო ქალბატონი იყო მისული არც ქონდა განზრახვა ბუკენისტობის და კი ბატონო რატომაც არაო და ასე ვთქვა რეალიზაციის შემდგომას იბარებდა კიდევ და შემდეგ გაძლევდა და ჩამოყალიბდა ბუკენისტად რა. თავიდან რაც საბაზისო ვისწავლე ცოტესა და გოგა იყო მაშინ ხო. ეს ორი რა თქმა უნდა თენგო პაპასგანაც მოიმე. ოკეი. მაის და მაინც ახლა 100 ლარიანი წიგნი რო არ გააფუჭო ისე არ გამოვა. Რა თქმა უნდა ფასების ის დარეგულირება ვისწავლე მაგალითად. ხო ის თავიდან ახალ გაკეთებული რომ მქონდა Facebook-ი. ხო გოგა მიკომენტარებს ბიჭო ამას როგორ შეელიე ამფასადო რაღაც და ბიჭო ძველი წიგნები გევარდება. როგორ სამდელი? ხანდახან არის შენი სფერო ეგ. ძალიან იშვიათად ხო მაგის რა კლიენტებიც არ მყავს. Რა წიგნებზეა მოთხოვლა ხო მაგალითად შეიძლება რაღაც წიგნი იყოს რაღაც სახელწოდება სულაც ვთქვათ რო წაიგითხო სახელწოდება არ იყოს მაგალითად პირდაპირ კავშირში იმასთან ხო სარჩევთან ხო მაგალითად არსებობს წიგნის ჟურნალი მთიები ხო მან შეიძლება რაღაც ხატურით რაღაცა იყოს და აგრეთვე შეიძლება იყოს რაღაც მაგალითად თუშეთის შესახებ რაღაც ეთნოგრაფიული ხო აი ბევრი ამხრივ ძალიან ბევრი ну რაც ესე იგი უნდა იცოდოს ხო თავდაპირველად ბუკირისტმა აი ესენი ვისწავლე ამათგან ხო ეს ვიღაცას უნდა ჩემთან და ბარემ გავახარებ აგა სუპერიც უნდა კონდეს აი ამას კონდა ის რაღაც ფურცლები იყო ამოხეული ვაფშე ამოხები და იგებს ხო ჯიგრები ამის რუკა მაგარია. ხო, ძალიან. ერთი ქალბატონი იყო მოვიდა და რაღაც გურჯიებს წიგს ეძებდა მეც ყველა ბუკინისთან დავდიოდი რაღაც ხო სამსახური არ მქონდა ესე ყველა ბუკინისთან დავდიოდი და მე მახსოვს ერთ-ერთთან ნახე და მეთქი მათ აქვთ მეთქი რა თან მესამე ჯერ მოდიოდა მეც ყოველდღე სულ მან ვიყავი ხო და აუ მაგის დრო არ მაქო მომიტანე და ვიყიდიო ხო და მეთქი რა ვიცი სხვა მაინც არაფერს არ ვაკეთებ ну ერთი გაჩერება ну თავს რუსთაველიდან თავს მოვდე და მივედი ავიღე ეგ წინ და ხო მოვიტანე დავდით და აღარ მოვიდა ის ხალი. Აი აქა კიდე ერთი ბუკინისტური მაღაზია, მაიზერის ბუკინისტური მაღაზია. და რაღაც ციგნებს რო კითხულობდნენ, ამათ არ ქონდათ და ვკითხე მეთქი იმათ აქვს თუ რავი. წინააღმდეგ ხო არ იქნები თორემ მოვიტანო ის. ხო. არაო პრობლემაო. თან გვეხმარებიო რა პრობლემაო და ხო ესე რავი რაღაც გაღიდვადი ციგნები მოვიტანე, მაგრამ რაზეც იყო მოთხოვნა დღის განმავლობაში. აქაც საკმაოდ დიდი არჩევანია, სხვადასხვა ლიტერატურაზე დაწერილია ციგნებით, აქა My market sem konda is mand ganzhadeba gamokhvegnebuli. Ძირითადად რუსულენოვანი წიგნები იყოდა, რაც არ არის მოთხოვნადი და მაინც რომ მიდიხარ გიწევს აღება და მე რეალიზაციას ვერ ახდენებ თან ადგილი გინდა რა. ვა, გამარჯობათ, გამარჯობათ. საათია? ვა, რა მაგარი ժամია. აა, გოდინდელია. Cuckoo, cuckoo. Ah, I get here. Exactly. We should judge it. Don't come to the end. Since we show you how Melik Setbegis megaltur culture, Sakartus megaltur culture. It's about it. Atkats maunda rodaude. I want to see the NBA. Revolution de levde, atas roasian de. All antiquaria is going. Akats are there. მაგალითად კარგი ციგნები ისეთ ფასებია, არ მიღირს აღება. რაღაცები არის, შეიძლება არჩევა. უკვე ფასებში რაღაც ვერ ყვეოდი, რაღაც მკითხე რომ მაგალითად რამდენად ყიდით ხოლმე თქვენ რო გქონდათ, ხო, ფასადო, იმათ უფრო იაბანქანდა და ეს. კახეთი გაყიდე? რო გადაიღეთ? ვერა? რამდენად გედო? აი, შემია პატმოს. არა, ის Samasa too. It's the best yet. I post it. It's a time to get it come over the amito. It's Magal Tatkayo and Marta Pirelia and Meore. I almost have it up Magal. Half easy. Smash tabby ramen, you ho, tassetas. Გამარჯობა ირაკლი ძია. როგორ აბარ აგაკ საჩემო. ციგნები იმდენი მომიგროვდა, სადღაც უკვე ნერვიულობა დავიწყე, სად წავიღო ამდენი ციგნი, ხო იმათთანაც ხო უკვე მსხენოდა ხო ამდენი ციგნი ხო. ვარჩაის ანატომია ხო არ გაკ. იქნებ ის გქონდეთ ან რავი ბერიძის თბილისის ხუროთმოძღვრება. ორტომეული როა, არა ხო? ნუ ვიცოდი მაგალითად მოდიან ხო მაგალითად სვაიგის ის გვინდა ხო ჩეულნაწარმოებები არ ქონდათ ხო რაღაც ესენიც ხო ოჯახებიდან იბარებენ რაც შეხვდებათ ის არის ხო მაგრამ მე დავდიოდი ყველა ბუკინისთან და ერთს არ ქონდა მე მეორეს ქონდა თქვათ მესამეს ქონდა ბერიძის ორტომეული ხო არ გაქვს თბილისის ხუროთმოძღვრება არ შემოდის არ აქვს ხო უკითხე ირაკლი ძია ეს რამდენ ტომეულია? ეს არ ვიცი, მაგრამ ის არის რეპრინტია და რა. ხო. ის სრული თუ არის? არ ვიცი, აი რაც იყოს უწამოვიღე. რავი ოჯახებშიც დავდიოდი, მაგრამ ის დროის ფაქტორია, ხო ვერ ვასწრებ. ადგილი გინდა ის ფართი გინდა დიდი ფართი რო ჩაიბარა ვიქნებ. გადასარჩევად მე მანქანა გინდა ის, ну, დროც გინდა ყველაზე მთავარი. ბუკინისტი იყო, რევოლუციამდე იყო. ყველა გამომცემელს ჰქონდა თავის ციგნის მაღაზია. თავის ციგნის მაღაზიები ჰქონდა და გამოფენილი ჰქონდა და ყიდიდნენ. იყო სპეციალურად მწკრივები, ბუკინისტური მწკრივები, ვანქის ბაზარზე იყო ძალიან დიდი. ეს სადღაცა კოლმორნოვის მოედანთან ერთ-ერთი პირველები ფრანგებმა შემოიტანეს წიგნები, ფრანგებმა გერმანელებმა შემოიტანეს, მერე რუსები რო შემოვიდნენ, უკვე რუსეთიდანაც შემოდიოდა უკვე წიგნები, ყიდულობდნენ ჩვენები და ძალიან კარგი ისინი ყავდა გამომცემლები. ის ვიშოვე არქიტექტურა თბილისის კურკელია. ეგ ძალიან მოთხოვნადია. დიდი ისვა. ჭირდებათ იმათ რა ქვია, ვინც გიტები. ამირანისგან ავიღე ერთხელ 60. საბჭოთა კავშირის დროს ყველაფერი ეკუთვნოდა სახელმწიფოს. ანუ სახელმწიფო საკუთრება იყო. და წიგნის მაღაზიებში იყო განყოფილება, ბუკინისტური წიგნები. თუ შენ არ გჭირდებოდა რამე, არ გამოგადგებოდა, შეგეძლო ჩაგებარებინა ეს წიგნები. და ვისაც სურვილი ქონდა ის შეიძენდა. მალულად ხო? არა, არა, ეს ნუ ეს ბუნებრივი, ესეთი რამე ხო არსებობდა, მაგრამ ამას კონტროლის ქვეშ იყო და ესე იოლი არ იყო. მე თვითონ მუშაობდი საქტიკში, ანუ ეს არის სისტემა, ვინც თელს სრულიად საქართველოს ამარაგებდა წიგნებით, რუსული განყოფილების გამგევიყავი და მე ბუნებრივია ამ ხალხში გავდიოდი პრივილეგირებულში, იმიტომ რომ აი ეს რუსულ წიგნებზე ძალიან დიდი მოთხოვნა იყო. ყველაფერი ნაცნობობით უნდა გეყიდა ან ხელმოწერით უნდა გეყიდა და წარმოიდგინე, შეიძლება გაგიკვირდეს. ღამეს ათენებდნენ რიგში. ისმა ქართულად ზდანევიჩი რო არ ფიროსმანი. იყო ერთ-ერთი მახაური, იყო ერთი ძალიან ძლიერი. იყო ძალიან ძლიერი ქალბატონი, ეს პლეხანოზე იყო ბუკინისტური წიგნი. იყო მეტრო რუსთაველის ზემოთ იყო სპეციალური ბუკინისტური წიგნის მაღაზიაც. ისე ძალიან ძლიერი პიროვნება იყო, იმიტომ რომ 10 წლები მუშაობდა და ძალიან ძლიერად ერკვეოდა და ყველა აი ესე ძველი წიგნების მოყვარულები იყო ესეთი პიროვნება დამიანე ალანია. მახსოვს, ძალიან კარგად მახსოვს და ძალიან პატივს მცემდა და ძალიან პრივილეგირებული ვიყავი. აი დღეს ფეხბურთია. და დასავლეთ ტრიბუნაზე ვიჯექი ყოველთვის იმის წყალობით. ის მინდა ლობჟანიძის ყურანი. ეგ გამოიწურა, ხო? ხო, არა, ერთი შალიც არა აქვს თვითონი. მერე ეს როგორც კი დაინგრა საბჭოთა კავშირი, ესე იგი 90-იანი წლებიდან ყველა წიგნის მაღაზია ფაქტიურად გაიყიდა, იმიტომ რომ ესენი იყო ძალიან მოხერხებულ კარგ ადგილებზე და არავინ არ დატოვებდა ამ მაღაზიებს. ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მაღაზია იყო რუსთაველის გამზირზე, რომელიც 100 წლის მეტს ითვლიდა, მაგრამ ეს იყო ცენტრალურ ადგილზე, ოპერის პირდაპირ. კი, მაგრამ ესეთ შენობის ნაგებობებს უკვე აღარავინ არ დატოვებდა, ისეთი პერიოდი იყო. და 91 წლიდან შეიქმნა კოოპერატივები და ბუკინისტური წიგნის ვაჭრობა. ანუ მოსახლეობა ტოვებდა საქართველოს, მიდიოდნენ და ვერ მიკონდათ წიგნები, გამოქონდათ და ყველაფერს ყიდიდნენ. აი იმ დროიდან ჩვენ უკვე 90-იანი წლებიდან უკვე აგვდგევართ ჩვენ და ფაქტიურად გავხდით ბუკინისტები გავხდით. ხალხს ძალიან გაუჭირდა უკვე ყველაფერი რო დამთავრდა. ძალიან გაუჭირდა და 90% უკვე წიგნებს ყიდიდა და ყველაზე დიდი უბედურება ის არის, ყველაფერს იმეტებდა და წიგს რო გაიმეტებ, ესე იგი ძალიან გიჭირს. და დღემდე გრძელდება და ფაქტიურად დღეს დამოკიდებული ვართ ტურიზმზე. ეს ტურიზმი რო არ არსებობდა, ჩათვალეთ რომ ბუკინისტური წიგნის ვაჭრობა აი ამ გამზირზე, სადაც ტურისტული ზონა არის ეს, აქ წიგს ვეღარ გაყიდი, გაგიჭირდება ძალიან. ეს როცა უკვე ბუკინისტური წიგნებით ვაჭრობა დავიწყეთ, თვითონ ღირებული არის რევოლუციამდელი წიგნი. დღესდღეობით უკვე რევოლუცია შემდგომი წიგნებიც უკვე თითქმის 1953 წლამდე, ანუ სტალინის პერიოდი, როცა ყველაზე დიდ ყურადღებას აქცევდნენ პოლიგრაფიას. მერე უკვე დაიწყო გეგმა და უკვე ნაკლებად პოლიგრაფიული წიგნები იყო, ძალიან დიდი ტირაჟებით და უკვე ისეთი ძვირფასი გამოცემები აღარ იყო. Azerbaijan davitsqe qitva. No Azerbaijanis skola maქვს დამთავრებული. Მე უკვე სტუდენტობის დროიდან ქართლსაც დავიწყე qitva. გვერდი მაქვს Facebook-ზე. Ჩემი გვერდი, ანუ ის არის აკაუნტია, ჰამიდ ბუკოვს ისე. Იმპერია. ციგნების იმპერიას ვიძახი. მეორეული ციგნები მე რქვა ძალიან ადრე პირველად რომ ის შევქმნეს გვერდი. მე რაღაც ის ვიფიქრე ის უფრო ის ჩემი სახელი რომ დავარქვათ ან 2019-დან გამოვაცხადე იმპერია. Ის თან ადამიანებისთვის ის საინტერესოა რომ კაცი გარდამიდან ჩამოდის ციგნებს შოულობს და გვაწვდის და რომ აი ჩვენ თბილისში ვარ და ვერ შოულობთ აგერ რანაირად მაშინ რანაირად შოულობთ ხო ლოზუნგიც მაქვს ციგნების იმპერიაში მზე არასდროს ჩადის ეს არის ჩემ მეგობრის ნახატები. Აქ რა ვიცი, რაღაც ისეთ გაღიდვად წიგნებია შენახული მაქვს. შავი დღისთვის ესე ვიძახი ხოლმე, მაღაზია რომ მქონდა მაშინაც ერთ ყუთში მქონდა ჩალაკებული რაღაც მოთხოვნად წიგნები, მაგალითად ვახტანგ გაბაშმაძის წიგნია ნარკოტიკები პოლიტიკურ მოძღვრებათა ისტორიიდან. შინური მოთხრობებია, რომელიც ასევე საინტერესო წიგნია. ესევდებ ციგნებს, აქ ათვალიერებენ, როცა უკვე მიკომენტარებენ, სკრინა ვაგდებ მას ჩატში და მე ვთანხმდებით იქ, როგორ ხდება, ვინც მაგალითად პირველად ყიდულობს, ვაცნობ წესებს, ნუ კონსტიტუციაც მაქვს, ციგნების იმპერიის კონსტიტუცია. ციგნების იმპერიის კონსტიტუცია. Პუნქტი პირველი. ყიდვა დასწრებაზეა. ვცდილობთ მითითებულ ფასზე მეტის გადახდას. მერე დაიწყებენ რომ ეს რიგის გარეშე მომეციეს ციგნი რომ მე ვარ შემცხვეს რაღაცა ესე. Marshutkashi, მაშინ უკვე ვიწყებ დადებას. Ну, მან თვითონ ავტორი, რაც სახელწოდება წიგნის, ტირაჟი, წელი. მე რა თქმა უნდა, მე გუშინ დავთვალა. ყოველ დღე რო არ დავდივარ ის, ну, რაღაც განაწილებული მაქვს, ადრე რო დაწყებული მქონდა თავიდან 24 საათი მუშაობდი. Სულ ის ონლაინზე ვიყავი, ხაზე Facebook-ზე და ამიტომ რო ხედავდნენ წვანიანთია, სულ წერდნენ და წერდნენ. მე უკვე სკოლაში რომ დავიწყე, უკვე ახლა კვირაში სადღაც 2-3 ჯერ ჩავდივარ თბილისში, ციგნებს ვაგროვებ, მე ვდებ და კვირაობით ვაწვდი. ციგნის მიწოდება ხდება კვირაობით თავისუფლების მეტროსთან პირველი რესპუბლიკის ბაღის წინ. თუ შეთანხმებულ დროს არ აღმოცენდებით ადგილზე არ მოხვალთ ან არ მივუფრთხილებთ თუ რაშია საქმე შემდგომში დაიგნორირებული იქნებით საიმპერატორო კარის მხრიდან მე 6 საათამდე აქ ვარ აჰა კარგით ბევრი მწერლი რომ 10 წლებია მეწებ იქნებ მიშოვო და რაღაც კიდე გავახარე ერთი ხო ვარლამ ჩერქეზიშვილზე ეძებდა წიგს ესენი გაღედულებია ბატონო ინტერნეტით ყიდი მე მოდიან აკადემია დიახ ეხლა დავუშვათ რომ უნდა გაიგოს კაცო შე რა წიგნებია Facebook-ით ყიდი Facebook-ით იქ როგორ უნდა მოგძებნო ჰამიდ ბუკოვსკი ესე მქვია ქართული შრიფტით ნუ კიდე არის მაგალითად ის თაობა მაგალითად რომელიც არ იყენებს ხო Facebook-ს რაღაც და აი მათთან უკვე ვერ რადგან ისინი არ იყებენ მეც მაღაზი არ მაქვს ნუ ვერ დამყარდათ ჩვენი კონტაქტი ეხლა ლევინის ციგნები ვინმეს მიაქვს კი მე მარცხენები არის იმდენ ერთმა საერთოდ ლამის ჩამეხვდა და ის იტირა ცრემლები მოვიდა იმას ეძებდა შენ უნდა სლიო სიკვდილს ესეთი ციგნია კიუსაკის Yes, hi. How much love it? Aldo, კარგად. ციგნებთან შეხება აქვს რა, ვინც ერთმანეთს უმერა სტუდენტები, რაღაც ციგს თუ ეძებენ ხანდახან პოსტებში მთავგავენ რაღაც, რომ მაგალითად სად შეიძლება ნახო ეს ციგნი და ეგრევე მთავგავენ. მე მწერე. გამარჯობათ, აქ დავდოთ ხო? დიახ. მადლობა. Კარგი. ეხლა მე ვიდივართ რამაზ ბუკოვსკის მაღაზიაში. რამაზის მაღაზია ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბუკინისტური მაღაზია, რამდენიმე ოთახია. გამარჯობათ. მე გრული ეპისტოს, ეს რამდენად გასილა ნამდვილად. მოსდასტინი ბიჯეტი. რამაც დიდი ფიროსმანი არ გაქვს? ავრორა. დიდია შუღელა. ავრორა. აა H2SO4 მანახე. H2SO4. ეს რამდენად გაყიდე ორიგინალი? 7. 7000 დოლარად? ჩიგარ. ეხლა ვიცი ჩემი ხელფასი ზედაც გაკრევა. აუ ესენი ძალიან ეს არის ეს ალექსანდრე მეორის დროინდელი ბიბლია, ანუ 1800 წლების დასაწყისის. და არის ძალიან მაგარი, ვაიდე და თუ გამოვიტანე, ეს არის ბათუმის, ვაიდე და მიხაილოვო ბათუმის კინიგზის კერასინავა პორავოთ, ანუ ყოლად არის ნავთობსადენის კეის არა, გეგმა. ანუ გეოგრაფიული შვიათობაა და მანამდე მარჯანიშვილზე რუსული ეკლესიის გვერდით ვიყავი. მე არ გადმოვედი აქ უფრო ბევრად უფრო მოძრავი ადგილია, რა ვთქვა, ტურისტები უფრო მეტია და ბავშვობიდან მიყვარდა ციგნები და მე ჩემი პროფესიით სამუშაო მაშინ არ იყო და ასე დავიწყე ბუკინისტობა. ნუ არიან ადამიანები კოლექციონერები არიან, რაღაც ყველანაირი ციგნი უნდებათ ხოლმე. არის ადამიანები, რომელიც კონკრეტულ გამოცემულობას ციგნებს აგროვებს. შეიძლება ახლა მარტო გაყიდვაც გიყვარდეს, მაგრამ ასე გაგიჭირდება ალბათ. ახლა ყველაზე მოთხოვნადი არის 20-იანი წლების ლიტერატურა. ნუ, იქ მოთხოვნა გამომდინარე უკვე ზეპირატი მაგალითად რა ციგზეა ხო მოთხოვნა, იქ მოთხოვნა გამომდინარე იღებ ხო ციგს. აა, შოისო შემთხვევით შემოვიდა, არ ვიცოდი თუ იყო. გორში იპოვეთ სამ. არა, იქეც რაღაც სამეგრელოში რა ჩემმა ძმამ იპოვა და. კაი შვიათ ციგნის შოვნა რა, როგორც ძალიან საინტერესოა. 200 ძვირიანი რომელი გაქვს ახლა? ახლა ეს კახეთი და ეს ბიბლია. კახეთი რა იყო ეს? Რამდენად გაქვს ეს? Publicity არის მოთხოვნა პერიოდი. Ყველაზე კარგად ესე მოთხოვნადია 99-ის გამოცემათ 1999-ის. Ყველაზე ის სრულყოფილი ეგ იწლება, რა ვიცი, რაც ხელმისაწვდომია, ხო? Ქართულად. 1712 წლის ვეფხისტას თავსანს თუიჟოვის. ეგრევე ბიოლოგიზე გადავა. Is Ramdinan? Is that? Lexel. Zan ცოტა წიგნი მაქვს. გიღიდება. ვცდილობ ისეთ წიგნები ავიღო, რაც ეგრევე გაიყიდება. ეხლა ერთმა კოლეგამ თავის საწყობში მომცა რაღაც ადგილი, სივრცე და იქ ვალაგებ ხოლმე. იმიტომ რომ ადგილი არ მაქვს და ვერ ვაჩერებ. უშინდა თვალე 72 ქონა დარჩენილი. ის მართლა მაგარი გამოცემა თან მგონი პირველად მაქვს. ძალიან ლამაზი ილუსტრაციებია. სარჩევიც გადავიღოთ აუცილებლად. Ну აქ არის 53 წიგნი, რომელიც დღეს უნდა გავატანო. 7 წიგნი არქანჯელო ლამპერტის სამეგრელოს აღწერა, რომელიც 1938 წლის გამოცემა არის. ილუსტრაციებიც არის, რა თქმა უნდა. ეს მაგალითად კასტელის ალბომიდან არის. ერთ-ერთია ლადლერი, სვანური ეპოსი, რომელიც არის ვახტანგ გონიანის გაფორმებით. ესეთი ლამაზი ილუსტრაციებია. ეს ორი იყო, ხო? კი. მადლობა. მადლობა, კარგად. გაიყიდა. აშო. შეიძლება რაღაც მეკითხებიან ხოლმე ამ თემატიკის წიგნები ხომ არ გაქვთ და რაც მაგ ხელში ვთქვათ, იქიდან ვურჩევან თუ არ მაქვს ვთქვათ, მეუბნები რომ აი ესეთ ესენი მქონდა. Გამარჯობათ. ასე. ო, ვაუ, რა გამარჯობა, სურათზე სხვანაირად. ხო. ძალიან დიდი მადლობა, კარგად. რამას. ერთი დამიკარგა, არ ვიცი, ფრანგული ვეფხისტყაოს არის, რა შეიძლება. მოკიდი მე მაგ. 20 დავიღებ. 20 დაგერ მე რიციღებს. დიახ. გამარჯობა. ეს ორი იყო, ხო? მაჩვენეთ? კი. გამარჯობათ. როგორ ახარ? წაგიდე? კი. ესეც გაგიდე? აქ ყველაფერი გაყიდულია ხამით. სამლარად გაყიდე? ბუკინისტობა დავიწყე უკვე 4 წელია. თავიდან დავიწყე ჩემი პირადი ბიბლიოთეკის გადარჩევა გაყიდით, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი ბიბლიოთეკა მქონდა პირადი მართლა. ხო, ის ვიყიდე გუშინ კიდე. ვეფხისტყაოსანი ფრანგულად. იმისგან. რომელი? ფეტვიაშვილის? სანამ ჩემი წიგნების მარაგი მომეწურა ამასობაში დამემატა. პირველად რუსთაველზე გავხსენი მაღაზია, უბრალოდ პირველად საწყობი გავხსენი. ამით ხვადაშორის თუ გახსოვს შენ ერთად მოვძებნეთ საწყობი პირველად. დაახლოებით 1 თვის წინ მივიღეთ 11000 წიგნი. გადაგვაქვს, გადმოგვაქვს რაღაცები, მოგვაქვს რაღაცები, გაგვაქვს და ამიტომ თლიანად მიდის ეს ჩანაცვლების პროცესი. ეს წიგნი ჩვენმა ერთ-ერთმა მომხმარებელმა დაგვიტოვა რომ გავუყიდოთ 1000 ლარად. ის წიგნი არ გაქვს არჩევში რომ იყო თავისუფალისვანები. იმი ნიჟარაძისა. ხო. მე მაგ დღეს ვიშოვე. ოჰო. Окей. მოდი შეთანხმება ბუკინისტური. Geographies ვასწავლი და სამოქალაქოს განათლების საათებიც ვარ. ვურჩევ ხოლმე წიგნებს, ან რა ვიცი, ხლა აზერბაიჯანულად არ მაქვს ხოლმე რაღაც თუ ის მაგალითად ჩამოდიან ბაქო და თითო რა წიგნს თუ მომიტანენ. მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად კვირაში 5-ჯერ ხო ჩოლობთ ისწავლება ქართული პირველი კლასიდანვე. No bilinguri sa. Unahot, khatashori sa xlab unahot is meshude klasi ro maulen. Matis ma intereseps kartulistona bilinguri twins ukve modis kho. Mesame klasidan unahot same. Ma intereseps mets munde shevadaro. Ძალიან საინტერესო. ჩალული კერძები. უბრალოდ დავიღებ. ნახე აბა რამე საინტერესო. იქნება კიდევ ვიპოვოთ რამე. ეს არის ჩემი მეგობრის სახელი ისო. გამარჯობა. Sarçın robobis, robobis sarısı patladı, rokan da ki. Genelde gamut şeymas tendalış. O di boğa kendi yaptı da. Ეგ ბავშვობაში ხშირად აქ მოვდიოდი. ციგნების მომქონდა აქ, ვიჭექი, წყნარად შვიდათ და კითხულობდი ხოლმე.